აივნებიან ქალაქში ძველ თბილისურ ეზოებში ვარდობისთვის არტარია შევიდა გერები, ლექსები, დიდი სიყვარული. ისეთი როგორიც არაფერი არ ისმის მაიცის. მე მივოდი არაფერი და მე ვუთხარი. მე მგონი არაფერი არ ისმის მეთქი და არა და მანამდე ესე იგი რამდენჯერმე გამეორა რომ там постоянно стучат. Постоянно, ესე იგი არ წდება ეს ხმაო. და მე თვითონაც მივიოდი ესე იგი ჩვენ თვალეთ და ვა, პერისტალტი სტუჩაც ესე იგი. ვიღაც ნატრობდა ზამთარში ბინას და სახე ჰქონდა შივი და სველი. სხვა უდაბნოში ელოდა წვიმას ფიქრებში ღრუბლებს ჩაშში და ხელი Thank you.